გრანდიოზულ ისტორიულ ცვლილებებს, ასეთვე გრანდიოზული ცვლილებები მოხვდა ხოლმე ცნობიერებასა და სოფლახმაში. გრანდიოზული ხდომილებებით დაღდასმული მეოცე საუკუნე დიდი საბჭოთა იმპერიის ნგრევით დაგვირგვინდა. ნანგრევების უზარმაზარი გროვის პირისპირ აღმოჩნდა 14 მანამდე დამოუკიდებელი საბჭოთა რესპუბლიკა და მისი დამოუკიდებლობას მოწყურებული მილიონობით ადამიანი, მათ შორის ჩვენც, ქართველებიც. ნანგრევების გატანასთან ერთად დღის წესრიგში დადგა დაბრუნებული ტერიტორიის ახალ ქვეყნად ქცევა და პარალელურად საკუთარი თავის ამ ახალი ქვეყნის ახალ მოქალაქედ გარდაქმნა. ყველაზე რთული ნანგრევების გატანა აღმოჩნდა გონებიდან. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ და უსმენთ იმედს. ეთერშია შემდეგი გაჩერება. ეს ამბავი თითქმის 30 წლის წინ მოხდა. ისტორიისთვის ეს 30 წელი ერთი გაელვება და ახალ რეალობაში აღმოჩენილი ცალკეული ადამიანისთვის კი არის აი შეცნობის, სწავლის, შეგუების უსაშველოდ გაწელილი პროცესი, რომლის დროსაც ძველ აი ამ ვერ გატანილ ნანგრევებს ახალი ემატება ხოლმე გზადაგზა. ჩვენ უფრო მეტი ვერ ვისწავლებთ, ვიდრე ვისწავლეთ. ამიტომაც გვაწუხებს მუდმივად მარადიული კითხვები. როგორ შევინარჩუნოთ საკუთარი თავი, როგორ შევინარჩუნოთ წონასწორობა და მთლიანობა და ამიტომ ვესწრაფით ხოლმე კომპეტენტური ადამიანების მოსაზრებების გაგებას ამ თემაზე. დღეს ჩვენი სტუმარი არის სწორედ აი ამ ადამიანის გამთლიანების საიდუმლოებათა მცოდნე, პროფესორი დიმიტრი ნადირაშვილი, ფსიქოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი და გესტალტ თერაპევტი. მოგესალმებით, ჩემო დიმიტრი. ძალიან სიამოვნებს, რომ მე დღეს მეძლევა შესაძლებლობა გიმასპინძლო ამ სტუდიაში. მინდა დავიწყო პირდაპირ აი ამ თლიანობის ცნებით. ჩვენ გვჭირდება გამთლიანება და აი ამ თლიანობის შენარჩუნებაში მე და გარემო, ჩვენ და გარემო. აი ამ თემით დავიწყოთ. გამიკო, დიდი მადლობა თქვენ სტუდიაში დაპატიჟებისთვის და მით უმეტეს ასეთი საინტერესო ფსიქოლოგიური, ფსიქოთერაპიული, გესტალტ თერაპიული და ჩვენი ცხოვრებისთვის, ოფიერებისთვის ძალიან აქტუალური თემების შემოთავაზებისთვის. და ახსენე ესეთი ცნება, როგორც არის მთლიანობა და გერმანულ ენაში არის სიტყვა გესტალტი, რომელიც მიმული არის გესტალტ თერაპიას. და გესტალტ თერაპია ისე მოხდა, რომ აი ეს ძალიან პოპულარული დასავლეთში მიმართულება, რომელიც თავისი ფესვები ძალიან ახლოს არის განწყობის თეორიასთან. მოხდა, რომ შემოვიტანე ჩემ კოლეგებთან ერთად საქართველოში, როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობა ნახეთ და საბჭოთა კავშირის მერე აი ეს პრაქტიკული გამოყენებითი ფსიქოლოგია ასეთი აქტუალური გახდა ჩვენს რეალობაში. და ეს ტერმინი რო დაუბრუნდა, ესე იგი გესტალტი, გერმანულიდან რომ ვთარგმნოთ და გერმანული მნიშვნელობები გადმოვიტანოთ ქართულში, აი რამოდენიმე იქნება, რაც ამ სიტყვას გერმანულში აქვს. ეს არის მთლიანობის აღმნიშვნელი ერთი, ყველაზე უფრო დიდი და აი ამ გამთლიანების მნიშვნელობით მოიხმარება ეს ტერმინი ფსიქოთერაპიაში პიროვნების გამთლიანების თვალსაზრისით და ამის საპირისპირო არის დაშლილი, გახლეჩილი, არაინტეგრირებული პიროვნება, მე სელფი. მაგრამ აი აღმოჩნდით ჩვენ უკვე აი დამოუკიდებელი ქვეყანა და თითოეული ჩვენგანი აღმოჩნდით სხვა სამყაროში. შენ მითხარი არაჩვეულებრივი წინადადება, რომ ამ დანგრევის შემდგომო ჩვენი ფონი გახდა სოფლიო, სამყარო. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ყველაფერი შეგვეცვალა. აი ამის გავლენაზე მინდა რომ გითხრა, რა როგორ დავიშალეთ, რა ნაწილებად დავიშალეთ ჩვენ. თუ გახსოვს საბჭოთა კავშირის დროს ჩვენთან იყო ესეთი გამოთქმა, რომ რაც კარგები ვართ, ქართველები ვართ და ეს იყო ძალიან მткиცეთ განცდილი, რაღაც ავთენტურად ჯეროდა ამის მთქმელს, რომ ეს ესეა, იმიტომ რომ იმ გარემოში,
იმ სამყაროში, იმ სამყაროს ნაწილში, აი ხარ როგორც კარგად ახსენე, არა მთელ მსოფლიოში, მსოფლიოში არავინ არ გვიცნობდა. ქართველი არავინ არ იცოდა რა იყო. ჯორჯია ეგონათ, ნუ მაშინ რო აშტატი არის მედეა, ორი ესეთი სახელი, რომ კონხი მედეა და ქართველი სტალინი. ანუ ჩვენი სამყარო თავდებოდა საბჭოთა კავშირის საზღვრებში. და ეს იყო მკაცრი საზღვრები და ჩვენი სამყარო აი ეს იყო. ჩვენი საცხოვრებელი საარსებო ეგზისტენციალური გარემო იყო საბჭოთა კავშირი. იმის იქით რა ხდებოდა, ჩვენ ვიცოდით მონაყოლით და ფანტაზიებით, არა რეალურად, იმიტომ რომ იქ არ ვცხოვრობდით და რეალობა თუ გვინდა ვიცოდეთ, იქ უნდა ვიცხოვროთ. და ჩვენ რახან აქ ვცხოვრობდით, ჩვენ ვიყავით ადაპტირებული და მორგებული, აი როგორც თევზი არის რაღაც ტბაში, ან ცხოველი არის თავის მიკროფლორაში მორგებული, ქართველი მორგებული იყო და ვიყავით საბჭოთა კავშირში. და სამყარო არ იყო მხოლოდ რუსეთის იმპერია და საბჭოთა კავშირი. სამყარო იყო სხვანაირი კიდე და ჩვენ მასთან ვიყავით გაუცხოვებული, მაგრამ ძალიან მაგარი ადაპტირება ჰქონდა აი ამ გარემოსთან. აი ინგლისურად და გეშტალტ თერაპიაში ეს არის ტერმინი creative adjustment. ეს არის შემოქმედებითი მორგება, ადაპტაცია, რაც სიცოცხლისთვის, გადარჩენისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ქართველებმა ეს გავაკეთეთ აი ამ სივრცეში. იმდენად კარგად გავაკეთეთ, რომ სტალინი, ბერია, შევარდნაძე მართავდა ამ იმპერიას. მას ქართველს იმდენად კარგად შეეძლო რუსულად ლაპარაკი. ტელევიზიით გამოდიოდნენ ქართველები, რომლებიც უფრო კარგად ლაპარაკობდნენ რუსულად ვიდრე რუსები, ან სხვაერები და ჩვენ ვიცოდით კულტურა, არა მარტო ჩვენი, არამედ რუსების, იმაზე კარგად ვიდრე რუსებმა იცოდნენ. და ჩვენ მღეროდით მაგალითად რომანსებს, ნანი ბრეგვაძე მღეროდა რომანსებს რუსებზე უფრო კარგად. და ეს ყველაფერი რას ნიშნავს? რომ ჩვენ ვიყავით მორგებული, და აი მორგება და ადაპტაცია ყველაფერს ნიშნავს. ადამიანის ბედნიერებისთვის საჭირო ადაპტაცია გარემოსთან, რომელშიაც ცხოვრობ. რატომ ვერ მოვახდინეთ ადაპტაცია ამ ნანატრ დამოუკიდებელ ქვეყანაში და მართლა თავისუფალ სამყაროსთან? რატომ ვერ მოვახდინეთ? აი ჩემი პასუხი ესეთია და ამაზე ბევრი მიფიქრია და მთელი ასე ვთქვათ თეორია გულივერის კომპლექსი, რომელსაც დავარქვი და გეშტალტ თერაპიაში ასე ვთქვათ გავაზიარე შინ და გარეთ, ეფუძნება ასეთ რამეს, რომ გულივერი ერთი და იგივე ადამიანი, ერთი და იგივე ფიზიკური შესაძლებლობით, მენტალური თუ უნარჩვევებით არის სრულიად სხვადასხვა გოლიათების სამყაროში, ანუ იმფონში და ლილიპუტების სამყაროში. ერთი და იგივე ადამიანი. აი თუ ანალოგიას გავაკეთებთ, ესე იგი ქართველი ერთი და იგივე თვისებებით, უნარებით, სახით, ჟესტიკულაციით და იდენტობით არის განსხვავებული სხვადასხვა ფონში. აი გულივერი ამ სიტუაციაში ლილიპუტების ქვეყანაში მოვხვდით ჩვენ, თუ პირიქით მოვხვდით გოლიათებთან და ჩვენ გვეშინია რომ გავიჭყლიტებით ერთის და და კარგი კითხვა. აი როდესაც გულივერი იყო ლილიპუტიაში, ეს შეიძლება შედარდეს ვინც კარგები ვართ, ქართველები ვართ, როცა ვიყავით ასე ნაცნობ გასაგებ საბჭოთა რუსულ იმპერიაში. და ჩვენ ვიცოდით ენა, ჩვენ ვიცოდით კულტურა, ჩვენ ვიცოდით ყველა გასასვლელ გამოსასვლელი ამ იმპერიაში. და იმიტომ ახერხებდა სტალინი და ბერია და შევარდნაძე მართვასაც კი ამ იმპერიის, არა თუ ცხოვრებას როგორც ესეთი. და ჩვენ როგორც გიგანტებში მოხვდით, როდესაც და აი აქედან მოდის ვინც ცუდები ვართ, ქართველები ვართ. საიდან წამოვიდა? წამოვიდა ჩვენ იგივე დავრჩით. ფაქტიურად ის თაობა მაინც იგივე დავრჩით, თუ ახალგაზრდობა არა, ვინც ამას ვლაპარაკობდით, რომ აღმოჩნდა, რომ ვინც ცუდები ვართ, ქართველები ვართ. ანუ დემოკრატიულ სამყაროში, კულტურულად ასე მრავალფეროვან სამყაროში, როგორც არის თანამედროვე სამყარო, ჩვენ ვიგზენით თავი
სრულად დაბნეულად და დაკარგულად. არც ენა ვიცოდით ის ენა, რომელიც საჭირო იყო ინტერნაციონალური საკომუნიკაციოდ, ვთქვათ, არა რუსთან, არამედ ვთქვათ გერმანელთან, ფრანგთან. ამაში რა თქმა უნდა არ გულისხმობ მხოლოდ ენას ლინგვისტურ დონეზე, გულისხმობ საკომუნიკაციო ფასეულობებს. კი. კი, ამას ემატება ფასეულობები. ეს არის მნიშვნელოვანი. ამას კი, ამას ემატება ფასეულობები, რა თქმა უნდა, და ნუ დემოკრატიული, რომლითაც იქ ესე ცხოვრობენ და ასე აფასებენ, ასე ვთქვათ, ინტერპერსონალურ ურთიერთობებში ერებსაც და ადამიანებსაც. იმიტომ სიტყვებს გაიგებ, ცნებებს ვერ გაიგებ, რას გელაპარაკება ეს კაცი უცხოა შენთვის. იმის გამო, რომ ძალიან სწრაფად მოხდა ეს ცვლილებები ფონთან დაკავშირებით და როგორც აღნიშნე, განსხვავებულ ფონში ადაპტირება ძალიან რთულია. ეს ცოცხალ სამყაროსთანაც არის დაკავშირებული. ბევრი ცხოველი, ცოცხალი ორგანიზმი გადაშენდა, როდესაც რადიკალურად შეიცვალა ფონი. გარემო როცა კი, დინოზავრების, ასე ვთქვათ, გაქრობის ერთ-ერთი ვარიანტი, ინტერპრეტაცია ესეც არის, რომ ისე შეიცვალა გარემო, რომ მან ვერ მოხდა მოახერხა ადაპტაცია. ჩვენ ეს პრობლემა გვაქვს ახლა. როგორ ვადაპტირდეთ სამყაროში და არა იმპერია რუსეთის იმპერიის ნაწილში და როგორი ვიყოთ ინგლისურად მოლაპარაკე უცხოელებთან, კულტურის მატარებელი, რომელიც მარტო ვიწრო ნაციონალური ქართული არ იქნება, ანუ გასაგები იქნება ევროპელისთვისაც და ამერიკელისთვისაც და ჩინელისთვისაც და იაპონელისთვისაც, ანუ გარკვეული გლობალიზაციის პრობლემა დადგა ჩვენთან და ორღობის პრობლემა, რომელიც ჩვენთან იდგა, რომ მხოლოდ აქ არის ილამაზე, ეს დასარღვევი აღმოჩნდა და ჩვენ გასაცნობით გაგვიხდა კულტურა, ენა, თანამედროვე ტექნოლოგიები, ცივილიზაცია, ლიტერატურა, კინემატოგრაფი, ხელოვნება ამ თვალსაზრისით აი ამ ფონში გაგვიხდა გასატანი და რთულია და მე სრულიად მესმის, რომ კანონზომიერი იყო, რომ რაც ცუდები ვართ, ქართველები ვართ, წამოვიდა, იმიტომ რომ ამ ფონთან ჩვენ არასოდეს არ ვიყავით ადაპტირებული. ეს დროის საკითხია, მხოლოდ დროა პრობლემა. ერთი ეს შეკითხვა და აი არაჩვეულებრივი საერთაშორის ლექსი აქვს გიორგი ლობჟანიძეს, რომელმაც ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. ჩემზე ქვია არაბულის მასწავლებელი და იწყება იმით, რომ არაბულ ენაში დრო არ არის გრამატიკული კატეგორია, ყველაფერი ხდება აწმყოში. ამიტომ აი რაღაცა უწარსულო აწმყოები და უმომავლო წარსულებით არის სავსეო ჩვენი ცხოვრება. აი დროს რა მნიშვნელობა აქვს გამთლიანების პროცესში? თუ შეიძლება ამაზე მიპასუხე და მანამდე ეს დროის ამბავია თუ არა? დროს ჩვენ მიჩვეული ვართ, რომ ფიზიკის და მათემატიკის კუთხით უყურებთ, ზუსტი მეცნიერებების, ეგრეთ წოდებული ზუსტი მეცნიერებების თვალით უყურებთ და გეშტალტ თერაპიაში დროს აქვს პიროვნების გამოცდილებიდან ხედვა. ანუ რა არის დრო პიროვნების თვალით დანახული. და გეშტალტ თერაპია რახან არის ეგზისტენციალურ, ჰუმანისტურ, ფენომენოლოგიური მიმართულება და თუ კი ასე შევხედავთ, აღმოჩნდება, რომ ჩვენ ვართ განწერული, მუდმივად ვიყოთ აწმყოში და ჩვენი ესე იგი ყოფიერება ამ თვალსაზრისით უნდა გავიაზროთ და რახან ჩვენ შეუძლებელია ვიცხოვროთ პიროვნულად წარსულში, ესეთი მოგზაურობა შეუძლებელია განხორციელდეს არც მომავალში, თუმცა ასეთი ასე ვთქვათ ილუზიები ჩდება, რახან ჩვენ განწერული ვართ აწმყოში ყოფნისთვის, ჩვენი თავარი ამოცანა პიროვნული თითოეული ადამიანის და საზოგადოების მათ შორის ხდება ხელოვნება, როგორ ვიყო აწმყოში ახლა და ამჟამად. როგორ მოვახერხო მობილიზება, კონცენტრაცია, კონტაქტების დამყარება, რომ აწმყოში ვიყო, რაც ვარ. ანუ ბედნიერება შესაძლებელია მხოლოდ აწმყოში. ანუ ფსიქოთერაპევტიც ასე განაწყობს კლიენტს, რომ მისი ბედნიერება დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ როგორ მოახერხებს ის ახლა და ამჟამად იყოს ბედნიერი. როცა ნევროტული ადამიანი ცდილობს თავისი ძალისხმევით, რომ დაბრუნდეს წარსულში. წარსულში შეცვლა არაფრის არ შეიძლება.
ისევე როგორც მომავალში შეუძლებელია რაიმე შეცვლა. მაშინ კითხვა ჩდება, რაში უნდა დაიხარჯოს ეს ძალისხმევა? ძალისხმევა თუ იხარჯება აწყოზე, მაშინ აწყოში რეალიზაციაა შესაძლებელი და ეს არის ყველაზე დიდი რამ, რაც შეიძლება გააკეთოს ადამიანმა აწყოში. აი იუმორისტულად მარჩელო მასტროიანს რო ეკითხებოდნენ მაგალითად, რომ აი რა არის ყველაზე რთულიო შენთვისო? აი ყველაზე რთული არისო, რომ აი მიდის გადაღებები და უცებ იძახიან მოტორ და ეს უნდა მაშინვე აწყოში თამაშობდეს იმ როლს, რომელიც მას აქვს. კი, აი ეს არის ყველაზე რთული კონცენტრაცია. იგივე ითქმის ნებისმიერ ჩვენთანგანზე. ჩვენ აწყოში ვართ და ჩვენ უნდა მოახერხოთ ამ გარემოსთან კონტაქტი, ისეთი კონტაქტი, რომელიც ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, ფასეული და ღირებული, აწყოში განხორციელდეს. ეს ძალიან რთულია. მეორეს მხრივ, იყო შეიძლება მოხერხება, ხო? მაგრამ შესაძლებელია. უამრავი რამ არის აქ გასაცნობიერებელი და არა მარტო გასაცნობიერებელი, აი გეშტალტ თერაპიაში შემოვიტანეთ ესეთი ცნება, ცხადგრძნობა, ანუ აუცილებელია ცხადგრძნობა აწყოში. რაც ცხადგრძნობა გაცნობიერება? გაცნობიერების, ასე ვთქვათ, ხარისხზე არის ლაპარაკი. აი awareness-ის თარგმანი არის ინგლისურიდან ქართულში, აი ეს ხადგრძნობა, რომელიც მოვიგონეთ, ერთდროს განწყობაც სიტყვა ესე მოიგონა უზნაძემ და შემოიტანა ახალი სიტყვა ქართულში და აი awareness არის არა მარტო გაცნობიერება რა ხდება ინტელექტუალურად, არამედ გრძნობის, განცის და შეგრძნების დონეზეც, ესე იგი პიროვნულად განცდა რა ხდება აქ. და ჩვენ ბევრი რამე არა ინტელექტუალურად გვაქვს გასაგები. მაგალითად, როგორიც არის არამედ ემოციით, გრძნობით განცდით. აი მაგალითად, ისეთი სფერო როგორიც არის ინტიმური, თლიანად ამითი არის წარმართული, არა ინტელექტით, არამედ აი ამ გრძნობებით. ასე რომ awareness, ანუ ცხადგრძნობა, ეს ნიშნავს აწყოში საკუთარი თავის განცდას და რეალობის ხედვას და სხვების განცდას და მათთან კომუნიკაციას სწორედ ამაზე დაყრდნობით. აი ძალიან საინტერესოა, ხო? მე გავაცნობიერე ეს ყველაფერი, მაგრამ არსებობს ჩემი სივრცე და არსებობს ამ სივრცის საზღვრები და არსებობს ამ საზღვრებს მიღმა სხვა. როგორ დავიოკო ეს ჩემი აგრესია? როგორ დავიცვა ჩემი საზღვრები და როგორ მივახცე იმას, რომ დავინახო სხვა? პატივი ვცე სხვას და სხვის საზღვარს. კი, აქ არის ლაპარაკი, ცოტა უნდა შემოვიტანო, ასე ვთქვათ, გეშტალტ თერაპიული ტერმინოლოგია და ცნებები. ავთენტური მესი, ანუ ნამდვილი მესი. ამის საპირისპირო არის ყალბი მე, ანუ არა ნამდვილი მე. აი ეს გაუცხოება, რომელიც ცუდი აღზდით, ანუ სოციალიზაციით შემოდის, იწევს სწორედ ამას, რომ ადამიანი კარგავს ავთენტურ მეს, რომელსაც ძალიან ნათლად აქვს აღებული პასუხისგებლობა საკუთარ თავზე, ვინ არის ის და როგორ შეიძლება ამაზე დაყრდნობით, მეზე დაყრდნობით იყოს სამყაროში, ურთიერთობაში სხვებთან. კარგი აღზრდა ფაქტიურად ეს არის, როდესაც ადამიანი კარგად ხედავს საკუთარ საზღვრებს, ავთენტურ საზღვრებს და მისი აღზრდა მიმდინარეობს ასე, რომ განიცადე საკუთარი სხეული, ეს შენია, განცდები მასში არსებული შენია და მოახერხე პასუხისმგებლობა აიღო ყველაფერ იმაზე, რაც შენში ხდება. სიტყვებით ადვილია, მაგრამ ფსიქოთერაპიაში ამაზე ძალიან დიდი ენერგია იხარჯება, რომ აი ეს საზღვრები ადამიანმა გააცნობიეროს, ცხადგრძნოს და შემდგომ მოახერხოს მასზე პასუხისმგებლობის აღება და დაყრდნობა და არ დაიწყოს სხვის იმ მეზე პასუხისმგებლობის აღება, როგორც ცუდ დედა ბებია ბაბუას მამას მოზდის ხოლმე, როდესაც კი არ ცდილობს, რომ აღზის პროცესში ავთენტური მე გაზარდოს, რომელიც იქნება საკუთარ თავზე დაყრდნობილი, არამედ ცდილობს, რომ მან მართოს სხვა. და აი ეს არის ასევე ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, გაუცხოება, როდესაც ადამიანები
თავის თავზე პასუხისგებლობის მაგიერს ხვებზე იღებე პასუხისგებლობას. როცა ხვებზე ვამბობ, ძალიან ხმამაღლა რო არ გამომივიდეს, დედამ შვილზე არ უნდა აიღოს პასუხისგებლობა, არამედ ასწავლო შვილს პასუხისგებლობის აღება საკუთარ თავზე. ეს არის ყველაზე კარგი აღზრდა. და მან მოახერხოს თავის თავზე აიღოს პასუხისგებლობა და გამოთქმაც არის, რომ თუ შენ ხარ ისეთი როგორიც მისაბაძია, დაგინახავ შვილი და მოგბაძავ. სრულებით არ არის საჭირო, რომ ისიც ასეთი გახადო. პასუხისგებლობის აღება საკუთარ თავზე, ავთენტურ მეზე, არის საკმარისი სამყაროში არსებობისთვის. მეორე ადამიანი ასეთივე უნდა იყოს საკუთარ თავთან განსხვავებულ, უნიკალურ თავთან მიმართებაში. და ჩვენ ასეთები თუ ვიქენით, მაშინ არ არის კონტაქტის პრობლემა, მაშინ არ არის კონტაქტის დარღვევის პრობლემა, მაშინ სხვის მეში და საზღვრებში შეჭრის პრობლემა არ არის. ავთენტური ადამიანები ყველაზე კარგად უგებენ ერთმანეთს და ყველაზე კარგად ახერხებენ კონფლიქტების გადამოგვარებას ერთმანეთში. ხო, არაავთენტური ადამიანები არიან ის, ასე ვთქვათ, ყველაზე კონფლიქტური ადამიანების საზოგადოებაც იგივე ითქმის, საზოგადოებები, რომლებსაც არ აქვს ავთენტური მესგაგება. არადა ყველა ცოცხალი თავისი არსით ავთენტურია, არამარტო ადამიანი, არამედ ცოცხალი ბუნებაც ავთენტურია ამ თვალსაზრისით და გამოხატავს მეს. შენ ახსენე მაგალითი. ყოველთვის ამართლებს ხოლმე მაგალითის მიცემა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად შესანიშნავი მაგალითები აქვთ და სრულიად სხვა გზით მიდის ადამიანი. მე მაქვს ახლა გარკვეული ცოდნა და წმენა ამ მაგალითთან მიმართებაში. როდესაც ავთენტური არის ადამიანი და თავისი უნიკალობიდან, რომელიც დაკავშირებულია კულტურასთან, ცოდნასთან, გამოცდილებასთან, არსებობასთან, ასეთი არის გარემოში, ეს არამარტო დასანახი არის სხვისთვის, არამედ ეს არის ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, აფეთქება, რაც ჩვენ სამყაროში ხდება. ასეთი ადამიანი ცვლის გარემოს. ასეთი ავთენტური ადამიანები ცვლიან გარემოს. და ეს არის, აი, რო არ იყოს ეს ძალიან მეტაფორული, ეს მაგალითი არა. აი, მაგალითად, რუსთაველი თავისი ვეფხისტყაოსნით. ის ავთენტურია, ის მე არის. და ერთი მე ცვლის მთელ ქართულ და მსოფლიო კულტურას. იგივე ითქვის ვან გოგზე, იგივე ითქვის მოდერლიანზე, იგივე ითქვის ბახზე. ანუ აღებული ინიციატივა საკუთარ თავზე, საკუთარ საზღვრებზე და რეალიზაცია, ანუ აი ავთენტური პიროვნება რეალიზირდება მართლაც და ამისგან განსხვავებით არაავთენტური, რომელიც არ ეყრდნობა საკუთარ თავს, საკუთარ ორგანიზმს, განცდებს, შეგრძნებებს, გრძნობებს, ინტელექტს, ის ვერ ანვითარებს ხატს. ის რასაც ანვითარებს, ყალბი მეს ხატია და ამიტომ მას არ ახასიათებს განვითარება. განწყობის თეორიის ავტორი ქართველი იყო, შენს პრემია გაქვს და ჯილდო მიღებული ამ განწყობის დიმიტრი უზნაძის სახელობის, აი ამ ავტორის სახელობის და ძალიან მნიშვნელოვანია, თითქოს ყველა მიცის, მაგრამ ზედაპირულად. აი განწყობას რა მნიშვნელობა აქვს, მოდი ვთქვათ, ამ გამთლიანების პროცესზე და რა გავლენას ახდენს ზოგადად პიროვნებას? ხო, ძალიან რთული კითხვა არის. აი განწყობის თეორიაში არის ძალიან საინტერესო დანახული ადამიანის თვითობა, სელფი, მე. აი ეს სინონიმებია, რომელსაც ვამბობთ. და ადამიანის მე შედგება სამი, ასე ვთქვათ, ბაზისურად განსხვავებული განწყობებისგან. ეს არის ფიზიოლოგიური მოთხოვნილებების დაკმაყოფილებაზე ორიენტირებული ჩვენი განწყობები და ამას განწყობის თეორიაში და უკვე მეორე გეშტალტ თერაპიაში უწოდებთ ინდივიდის დონე განწყობების და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღზრდის პროცესშიც
და თერაპიის პროცესში ადამიანმა და ბავშვმა ისწავლოს დამოუკიდებლად თავისი ფიზიოლოგიური მოთხოვნილებების დაკმაყოფილება. ეს არის ძალიან ბევრი, მაგალითად, წყურვილი, შიმშილი, მოქმედება, მოძრაობა, აქტივობა, ესე იგი, დაყრნობა საკუთარ თავზე, სხეულზე, ეს ფიზიოლოგიური მოთხოვნილებების დაკმაყოფილება ძალიან მნიშვნელოვანი გახდა. მეორე ეტაპი არის ინტელექტუალური აზროვნება და განწყობების ჩართვა ამ აზროვნებაში და მან მოახერხოს, ასე ვთქვათ, დაყრნობით საკუთარ ინტელექტზე მოქმედება სამყაროში, გარდა იმ ფიზიოლოგიისა. და მესამე დონე არის, როდესაც პიროვნული ფასეულობები შემოდის და პიროვნული განწყობები, რომელიც არის ღირებულებები, რომელიც არის ესთეტიკა, რელიგია, ღირებულებები, რომელიც ასევე მნიშვნელოვანი ზედა სეგმენტი არის განწყობების და თუ კი აი ეს სამი დონის განწყობა ერთად ახერხებს ყოფნას და მე ახლა განწყობის თეორიაში ჩვენ ესეთი რამ შემოვიტანეთ, რომ შეიძლება ინდივიდის დონეზე ძალიან კარგად იყოს ადამიანი, სუბიექტის დონეზე, ანუ აზროვნების დონეზე და პიროვნების დონეზე, მაგრამ გახლეჩილი იყოს ერთმანეთისგან ეს და დაკარგული იყოს მთელი. მაგალითად, ლუარსაბ თათქარიძე არის ძალიან დიდი პროფესიონალი დარეჯანთან ერთად ფიზიოლოგიური პრობლემების დაკმაყოფილების. კი, ამ ხრივ ის არის გურმანი და ოღონდ ადამიანი ჩემპიონია და ჭამასმისთვის არის ადამიანი. ანუ ის ხოლოდ ამ სეგმენტს ხედავს და მისი განწყობები ამაშია. ინტელექტუალური ძალიან მნიშვნელოვანია და სხვადასხვა ადამიანს სხვადასხვანაირად აქვს რეალიზირებული ეს ინტელექტი. აი მე ხო ცოტა პიროვნულისგან განსხვავებულს კვაჭი კვაჭანტირაძე მომყავს ხოლმე მაგალითი, რომელსაც არა აქვს პიროვნული ფასეულობები მაღალი, მაგრამ ძალიან სხარტი გონების ადამიანია და განწყობები ამ ინტელექტუალურ სფეროში ოპერაციების, მსჯელობის, დედუქციის, ინდუქციის ძალიან კარგად აქვს, ასე ვთქვათ, სხარტია და შეუძლია რუსეთის იმპერიის საზღურებში, ასე ვთქვათ, თავი წარმოაჩინოს როგორც მანიპულატორმა და მოაზროვნემ პრაქტიკულმა, მაგრამ ღირებულებები და ფასეულობები მასაც არ აქვს ამ თვალსაზრისით. და აი ვთქვათ, ჩვენი ასე ვთქვათ მამები, როგორიც არის ილია, ვაჟა, რომელიც პიროვნული ფასეულობებით გამოირჩეოდნენ. აი ეს სამი განწყობათა ნაწილი ერთ მთელში გაერთიანებული არის ასე ვთქვათ ადამიანი, რომელიც სრულყოფილად რეალიზირებას ახდენს ამ თავისი განწყობების ამ სფეროში. თუმცა ხშირად არის გახლეჩა. მაგალითად, თეიმურას ხევისთავი, რომელსაც პიროვნული ფასეულობები აქვს, მაგრამ მოკლებულია აი ამ ორს და ამიტომ განწირულია დაღუპვისთვის. ანუ სიმთელეს ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი ამ განწყობათა გამაერთიანებელი, როდესაც არის რეჟისორი სელფის, მაშინ ძალიან სრული არის, ასე ვთქვათ, რეალიზაცია ამ ადამიანის. მას შეუძლია, ესე იგი, რანჟირება ფასეულობების, ინდივიდის, სუბიექტის და პიროვნების და წარმართვა თავის ცხოვრების ამ თლიანის თლიანზე ორიენტირებით. ჩვენ ვილაპარაკეთ იმაზე, რა მნიშვნელობა აქვს აწმყოში აქ და ახლა ჩვენს რეალიზებას. მაგრამ ახლა მოკლედ მითხარი თუ შეიძლება მომავლის გათვალისწინებით. ამ გამთლიანების პროცესს რამდენად აფერხებს ეს ონლაინ ვირტუალური ურთიერთობები? ჩვენერი კითხვა და ძალიან აქტუალური. მიუხედავად იმისა, რომ მე ბუნებრივი აი ესეთი ტენდენცია მქონდა, რომ მეთქვა ხოლმე, რომ რაც უდია აი ეს ტექნოლოგიები, რა კარგი არის ამისგან განსხვავებით, თქვა ბუნება, რომელიც სრულიად სხვა კანონზომიერებებით ცხოვრობს, დღევანდელ დღეს ვფიქრობ, რომ თანამედროვე ადამიანის და ჩვენი ამოცანა არის იმ რეალობაში ცხოვრება და რეალიზაცია, რომელიც მოიტანა ამ ტექნოლოგიამ. და ამ ხრივ მახსენდება ინტერვიუ აი გაუცხოვების თემაზე ყველაზე კარგ რეჟისორთან, მიქელანჯელო ანტონიონის,
ეს თემა აქვს, გაუცხოების თემა და ფაქტობრივად ტექნოლოგიები სწორედ ამის შემომტანია ჩვენს რეალობაში და მისი ფილმები სწორედ ამას ეძღვნებოდა და წითელი უდაბნო და მონიკა ვიტი გიხსოვება და როდესაც ამ ფილმზე კითხეს ანტონიონის რომ რაზე გადაიღეო ჟურნალისტმა და დარწმუნებული იყო ეთყოდა რომ ეთყოდა ანტონიონი რომ რაც უდია ესე იგი მილანი და ქალაქი რომელიც ყვამშია რაც უდია და მისი პასუხი იყო სახტად დასარჩენი ნამდვილად როდესაც მან თქვა რომ მან ფილმი გადაიღო თუ როგორ უნდა მოახერხოს ადამიანმა ადაპტირება გარემოში რომელიც მტრულად არის მის მიმართ განწყობილი ანუ აი ეს creative adjustment ანუ შემოქმედებითი მორგება ადამიანის გადარჩენის ეს გამოწვევა ყველაზე დიდი მნიშვნელოვანია რომ რეალიზირდეს არა მის ასე ვთქვათ ხელშემწყობ გარემოსთან ანუ გარემო კი არ იყოს ადამიანის ხელშემწყობი ისეთი კი არ იყოს არამედ გარემო იყოს მტრული მაფრუსტრირებელი მაგრამ თვითონ ადამიანი შეიცვალოს რომ გახდეს შემძლე ამ აუტანელ ცხოვრებაში ადაპტირება და ეს არის პიროვნული ზდა ეს არის განვითარება და არა ამის საპირისპიროდ ფანტაზია რომ რეალობა შეიცვლება და ჩვენი მოსაწონი გახდება და მაშინ ვიქნებით ბედნიერი ანუ აქ არის რაღაც აი ფაქტიურად აი გურამ შეულიშვილიც რო ამბობს რომ შენებაშია და რა უკვე აშენებულით თკბობაში ანუ ადამიანი რომელიც ფრუსტრირებული არეგუება გაუცხოებას და ცდილობს ამ ტექნოლოგიების ენაზე ლაპარაკს მასთან ადაპტირებას მის შემოტანას კულტურაში მის შემოტანას საყოფა ცხოვრების სფეროში გამოყენებას და აი ეს არის ადაპტირება ასეთი ადამიანი ხდება წამყვანი ჩვენ ცივილიზაციაში და ჩვენ ვხედავთ რომ თქვა აი ის ქვეყნები რომლებიც ამხრივ პროგრესს ქმნიან სწორედ ახდენენ ადაპტირებას ამ ყველაზე რთულ სფეროებთან თქვა იაპონია შვედეთი გარკვეული წილად კიდევ ქვეყნები რომელშიაც მიზანი ეს არის რომ მოახერხოთ ადაპტირება. ანუ კი არ მე გავიმარჯვო მოცემულობაზე. ეს არის მე გავიმარჯვო რთულ მაფრუსტრირებელ გარემოზე, რომელიც შემოდის და მე ვიქნები მე, თუ კი მე თვალს დაგავუსწორებ მას და მოვერევი. ასე ამ თვალსაზრისით საქართველოსში აი ეს მეცნიერება, რომელიც ასე ძლიერად იყო მე-20 საუკუნეში წარმოდგენილი, სწორედ განვითარებას მოითხოვს ამასთან ამ გამოწვევებთან მიმართებაში და არა მის გვერდზე გადადებას და მის გარეშე, თქვა ფიქს რომ როგორ მივახციოთ პროგრესს. შემდეგი გაჩერებისთვის რას შეელეოდი უპირობოდ და რას დაიტოვებთ? ხო, ამაზე მე პასუხი არ მქონდა და ინსაიტი მქონდა სადღაც ერთი თვის წინ რა არის ჩემთვის თურმე მნიშვნელოვანი. ჩემი გოგონა გავასეირნე ამ კორონავირუსის სიტუაციაში ვაკის პარკში, სადაც ხვდებოდა კლასელებს და იქ მთელი ეს კორონავირუსის სიტუაციაში ჩვენი აღმზრდელი იყო სალომე, გვეუბნებოდა როგორ არ უნდა მოიქცე და საშინელი ტერორში ვყავდით, რომ ესე იგი არ უნდა დაგვერღვია ნორმები ამ კორონავირუსის. და იქ რომ გავიდა, ნუ თავზე დადგა. ეხვეოდა, ეხუტებოდა, ახტებოდა თავის თინეიჯერ მეგობრებს და მერე მე მოვხდი კალათბურთის მოედანზე. ვაკის პარკში არის კალათბურთის მოედანი და ვნახე ის რაზეც რამაც ესეთი ინსაიტი მომცა. სადღაც 13-16 წლის ბიჭები თამაშობდნენ კალათბურთს. და ნუ მეც თამაშობდი მაგ წლებში სკოლიდან რომ მოვდიოდი ბარნოვის 9 იყო 53-დან და ესეთი ფარიანი ეზო და იქ თამაშობდი და შევადარე რა განსხვავება იყო ეხლანდელ ახალგაზრდებსა და მაშინდელ ახალგაზრდებს შორის და გამაოცა რა რომ ჩვენი თამაში იყო აი ეგოისტური, ჭიჭყინი და გინება რომ მე ვარ მართალი.
და თამაში მიდიოდა სუესზე. არა შენ დაჯარიმდი და აი რაც უნახე აი აი ამ ახალგაზრდებში იყო ესეთი გასაოცარი ჩემთვის, რომ ჯარიმას ამბობდა თითოეული დაჯარიმებული და აწვდიდა ბურთს, რომ ჩემი ბრალი არისო და აძლევდა ბურთს. იყო სამთავრ თავზე პასუხისგებლობის აღება და დიდი ღირსების განცდით დანაშაულის, ანუ ჯარიმა ეხლა იქ რაც არის, აღიარება და მიცემა ბურთის. აი ეს არ იყო ჩემთაობაში. წარმოვიდგინე, რომ ეს ადამიანები მოხვდებიან თქვა კონფლიქტოლოგიის სფეროში, თქვა რუსებთან, აფხაზებთან, მოსებთან და როგორ მოაგვარებენ ამ პრობლემებს. ასე რომ მე შეველეოდი აი ამ ეგოისტურ მეს და აი ამ ალტრუისტურ ღირსებაზე ორიენტირებულ, ფასეულობაზე ორიენტირებულ, აი ახალგაზრდის ქცევას, რომელმაც გამაოცა თუ როგორ შეიძლება იყოს გუნდი და პიროვნება აი ესე ერთმანეთთან სიყვარულით და ღირსების განცდით. აი ეს არის ალბათ ყველაზე მოსაწონი აი ჩემთვის, რაც დავინახეთ დღევანდელ დღეში. დიდი მადლობა, მადლობა ჩვენ სტუმარს, მსმენელს, მაყურებელს. პირიქით. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.